La gente es mugroso. Chemichonila. Choquiela. Y esa, Jars. Choqui. Choqui. Pues gula. Chemi choquiela. Mașu m-am văzut, știu, subta și au uit zahli. Hai, ce mi-i zuga? Ce nu e la? Vine să-l mă hal. Păi da, o vreo, acolo dă-n cana, că mi-o compre, bă, țărbe. Hai, da. Gata. A, ce mi-i cu ea în zuga? Ας πετσόν, σούσα με γονού ημένα, σαν σαν χούτερ, μου τώρα με γονπρίβο, και με τσόν να γίνα, και με τσόν, τσόν να γίνα μαζί, έτσι, και με τσόν, σαν τσέρτη, α τσέρτη, χω, φαγητά, χωνά, σούν τσέν κουέρτσι, ο μπεφέρε πιχώνε, τσέν, σε με πιπάρε, τσέν τέν να χα, τρέρο, ουέι ποτέχει, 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 Ho, trei megobrebo. Gana ke bit sax mis sax. Vala, akhla triara khamis. Khurmeti tu pirveli saatia da ar vitse es video, vidis autvit. Ara, chemi chunikela. Ara, megobrebo. U qiqvat kvela, chemi chunikela. Chemi choka. Chunikela, ai chemi choka. Ho, argina mdenis qvarul. Argina mdenis qvarul kak. Ho da, shevi paret da qvaus nimis me. Tasat smelia tu, როგორ ხედავთ? მე და დედაჩიმოთ, შემაძლავ გაუკეთეთ tasat smeli. Камаრი გაუკეთეთ, რო არ მოძრეს. ისე იძლებს ხოლმე. ჩემი ჩოკი. ორი თვის ამგონ, ფორსტები, ორი შაი. უსვენარია საყვარელი თან. ი თან მყარს. ჩემთან იმოფერე. ო, ჩორნაქი ამას. კაროჩე, ლაივებზე შემოგვირფენს ხოლმე. და ვერთო, ვერთო ხომართლა დღემდელი ლაივი რატო გაითიშა რაღაც კობის ბლოგს ეტაკა და მოკლე ჩართო მოხდა და გაითიშა ხო ამის ბროლი არ ყოფილა არ ყოფილა ამის ბროლი ხო შენს ვლაპარაკობ ხო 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 ნახე რა მაგარი ტიპია ჩემი ჩურნა უყვარს მომფერება ხომართლა თქვენ არ დაგავწყეთ ჩემი ჩურნას თუ გინდათ რომ შემდეგ ეპიზოდიც ნახოთ ჩემი ჩურნასი აგერა ჩემი ჩოხა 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 ეგი ჩოკა ჩოკა დაშე ცოტა დიდი დიდი ხნიანი მიდრა გადაიო მე და ჩოკა იძგები შეთ კაი ნუ ნუ გამდურბლა კაი კაი ეი ჩემი ჩურნილა როჩე მე და ჩურნიკელა დაგემშვიდობებით მეგობრებო იუდლიკა ჩერჩეტო ხო არ დაგავწყეთ არ ხი გამოწერა ვინც ახლები ხარ და ლაიქებო და ჩემი ჩურნას მოწონდა აზიზღა ხო, მოწონდება. ჩვენ და ჩვენი კილა, დაგემშვიდობებით, დროებით, აი, ჩემი ჩვენი კილა, კარგად ჩვენს.